პირველად შვიდითვის მანძილზე დუმილს ფორმულასთან არღვევს მიხეილ სააკაშვილის პირადი ექიმი, თამარ დავარაშვილი პრაქტიკულად კლინიკის დირექტორის ზურაბ ჩხაიძის განცხადების საპირისპიროს ამბობს. პირადი ექიმი უარყოფს, რომ სააკაშვილი გამიზნულად არიკვებება. არავის უთქვამს, რომ სააკაშვილი შიმშილობს, განაცხადა დავარაშვილმა. ის ამბობს, რომ არაპირებს კომენტარების გაკეთებას მედიასთან და ყველაფერს სასამართლოზე იტყვის. მიხეილ სააკაშვილს სურს სიცოცხლე და მისი მიზანი არ არის სიკვდილი. ეს კი უკვე ხერხეულიძის განცხადება ამან მესამე პრეზიდენტი ცოტა ხნის წინ კლინიკა ვივამეთში მოინახულა. ხერხეულიძის თქმით, სააკაშვილს კარგად ესმის, რომ ექიმების რეკომენდაციის შესრულება საჭიროა და უარს საკვებზე გამიზნულად არ ამბობს. განცა გავაშელმა მოისმინა განცხადებები და პირველ რიგში მოგუყვება ექიმების ურთიერთ საპირისპირო განცხადებების შესახებ განცა გისმით. თეონა, შვიდი თვის განმავლობაში არაერთი მცდელობა გქონდა, რომ მოგესმინა თამარ დავარაშვილის შეფასება სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ, თუმცა ექიმი თავს არიდებდა მედიის შეკითხვებს. დღეს კი პირველად ტელეკომპანია ფორმულას მან მისცა სატელეფონო ინტერვიუ, სადაც აღნიშნავს, რომ პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე საუბარი თავად სააკაშვილის სურვილით ამბობს უარს. ამ დეტალებზე საუბარზე ექიმი აღნიშნავს, რომ მიხეილ სააკაშვილი ყოველდღიურად ცდილობს, რომ მიიღოს მცირე ულუფებით საკვები და მას არც ერთ სამედიცინო დოკუმენტში და ჯანმრთელობის მდგომარეობის ამსახველ მასალებში არ აქვს მითითებული, რომ პაციენტი გამიზნულად უარს ამბობს კვებაზე, ანუ შიმშილობს, რა ინფორმაციაც გავრცელდა გუშინ კლინიკის ერთ-ერთი ხელმძღვანელის მხრიდან. გუშინ ზურაბ ჩხაიძემ საგანგებო განცხადება გააკეთა, მან თქვა, რომ პაციენტი არ იღებს საკვებს და მან დააკავშირა ეს ფაქტი სავარაუდოდ სააკაშვილის პირად გადაწყვეტილებას ტელებასთან და სწორედ ამით ახსნა ის, რომ შვიდთვიან მკურნალობას არ აქვს შედეგი, თუმცა განსხვავებულია ის პოზიცია, რაც მოვისმინეთ თავად პაციენტის მკურნალი ექიმისგან. როგორც დავარაშვილი ამბობს, ყველაფერს მოყვება სასამართლოზე, სადაც იგი დაბარებული იქნება მოწმის სტატუსით. ამბობს, რომ სამედიცინო ჩანაწერებში არაფერია ნათქვამი იმაზე, რომ სააკაშვილის კვების პრობლემა უკავშირდება მის პირად გადაწყვეტილებას და ასევე ამბობს, რომ თუ ჩვენ უნდა დავეყრდნოთ იმ განცხადებებს, რომელიც გააკეთა კონსილიუმის ერთ-ერთმა ექიმმა, საუბარი არის რეანიმატოლოგ გიორგი გრიგოლიაზე. დავარაშვილი ამბობს, რომ მას არ აღუნიშნავს გრიგოლიასთან საუბრისას ის ფაქტი, რომ კვების პრობლემა უკავშირდებოდა პაციენტის პირად გადაწყვეტილებას ან რაიმე ტიპის ახირებას. შეიძლება ითქვას, რომ თამარ დავარაშვილი ეწინააღმდეგება საკუთარი კომენტარით გუშინ ზურაბ ჩხაიძის მიერ გაკეთებულ განცხადებას და გვეუბნება, რომ თავად მას უნდა უკითხოთ, ექიმს უნდა უკითხოთ, თუ რის საფუძველზე გამოიტანა ამედიდან ცნობები იმის შესახებ, თითქოს მიხეილ სააკაშვილი სპირადი გადაწყვეტილებაა, რომ არ მიიღოს საკვები. სამედიცინო ჩანაწერში არსებობს მსგავსი რამ, რომ მიხეილ სააკაშვილი თავს ზოგჯერ უარს ამბობს საკვების მიღებაზე? არა, მე ეს არ მიწერე. მან 10 კურსში არ მიწერია. მიწერია იღებს ადმისი სასამართლო საკვებს. კონტინუე უნდა და ირკებს. არავის არ უთქია შიმშილობა. აბა რა სტანდარტს? აქ მოწული იყო საკვებ დაფერის აპარატიდან რეანიმატოლოგი ბაზონი გრიგოლია და ჩვენ ვისაუბრეთ. ოღონდ დაკვა არ გამოვიდა და ასწორო შიმშილობსო. ბატონო ზურა გადაგვა ეს მასთან მიგიდა კიდეს ჩემი პაციენტი მეუბნება თავისუფლად შეგიძლია რომ ჩემ ინტერვიუ აგაცე და არ არის პურნალი ექიმი არ არის პურნალმა ექიმმა არ უნდა გასცეს ინტერვიუ ამიტომ გამედარი პაციენტის სურვილი ვივამედის კლინიკურ დირექტორს ტყუილში ადანაშაულებს მიხეილ სააკაშვილის მეგობარი ეკა ხერხეულიძე. ცნობისთვის, ხერხეულიძე არის ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც ყველაზე ხშირად ნახულობს მიხეილ სააკაშვილს. ფაქტობრივად ყოველ კვირა მოდის ხერხეულიძე კლინიკა ვივამედში და იგი ცდილობს, რომ დაეხმაროს სააკაშვილს კვებაში. როგორც ხერხეულიძე ამბობს, მიხეილ სააკაშვილს კარგად ესმის, რომ მისთვის კვება არის მნიშვნელოვანი, იგი ყურადღებით ისმის ექიმების რეკომენდაციებს და ის, რომ ვერ იღებს სათანადოდ საკვებს, ეს არ არის სააკაშვილის არჩევანი და გადაწყვეტილება ან რაიმე ტიპის პროტესტი, რომელსაც მიმართავს მიხეილ სააკაშვილი. ეკა ხერხეულიძე ამბობს, რომ მნიშვნელოვანია ყველა პირმა ყურადღება მიაქციოს რა განცხადებები კეთდება სააკაშვილის საქმეზე და იგი მიიჩნევს, რომ მედიკოსის მხრიდან არასწორი ინფორმაცია გავრცელდა სააკაშვილის კვების საკითხთან დაკავშირებით.
გავიაზროთ რა ნებისმიერი გამონათქვამი რამდენად არის ლოგიკური. წარმოუდგენელია ერთი წელი ადამიანი ხელოვნურად არიღებდეს საკვებს. ეს უბრალოდ ადამიანურ შესაძლებლობებს აღემატება. ეს არის ტყუილი. ის ძალიან ცდილობს მცირე ულუფები მიიღოს იმისთვის, რომ გადარჩეს. ის ცდილობს, რომ იცოცხლოს. მიხეილ სააკაშვილის არჩევანის სიკვდილი არ არის. ის ცდილობს, რომ დაძლიოს ეს მდგომარეობა, მაგრამ ის ვითარება, ის რეალობა, რაც მის კვებასთან მიმართებაში ჩვენ გვაქვს, ეს არის შემდეგი რამ. მას უბრალოდ ეს არ შეუძლია, ეს იცის ყველა ექიმი, ვისაც მასთან შეხება აქვს. მიხეილ სააკაშვილის ადვოკატებმა ზურაბ ჩხაიძის საჯარო განცხადების შემდეგ კლინიკაში მოითხოვეს, რომ გასაჯაროვდეს სამედიცინო დოკუმენტები, ავადმყოფობის ისტორია და მათ ადვოკატებს სურთ, რომ საზოგადოებამ გაიგოს, გაჩნდა თუ არა ჩანაწერი მიხეილ სააკაშვილის საქმეში იმის თაობაზე, რომ პაციენტი საკუთარი სურვილით ამბობს საკვების მიღებაზე უარს. თუმცა, როგორც უკვე მოისმინეთ, ჩვენ ვესაუბრეთ თამარ დავარაშვილს, მიხეილ სააკაშვილის მკურნალ ექიმს და იგი ამ ინფორმაციას უარყოფს და პირდაპირ ამბობს, რომ პაციენტი ცდილობს მცირე ულუფებით კვებას ყოველდღიურად და რაიმე პროტესტს მისი მხრიდან ადგილი არ აქვს. სწორედ დავარაშვილს, ზურაბ ჩხაიძეს და კლინიკის ერთ-ერთ ხელმძღვანელს ნინო ნადირაძეს მოუწევთ ჩვენების მიცემა მიხეილ სააკაშვილის საქმეზე. ვიცით, რომ 9 დეკემბერს დაიწყება მიხეილ სააკაშვილის საქმის განხილვა თბილისის საქალაქო სასამართლოში და მოწმის სახით სწორედ ეს ექიმები დაიკითხებიან კლინიკა ვივამედიდან.